1 2 3 4 5. ნუ აი ამ ხელა მანძილში ჩაეტია. ერთი ცოტა გვერდზე წამივიდა იქ, ცოტა დამრეცზე ვიყავ, მაგრამ იარაღი როცა ესე არ ტყავს. თან როცა ისეთი ადამიანისთვის, რომელსაც მისროლა არ გაუკეთებია, თან კოლიმატორული სამიზნით. ამას რო ქონოდა დიოპტრული სამიზნით, ჩვეულებრივი მექანიკური. შეიძლება უფრო კარგად მესროლა, მაგრამ იარაღი არის იდეალური. ერთადერთი ცუდი და მყრალი რაც აქვს იარაღს, ეგ არის ფასი. 10,000 ლარი არის ამაში მიცემული აი ამ რაღაცეების გარეშე, სამიზნისა და იმის გარეშე. და ეგ კიდე თან დიდი ხნის ნაყიდი არ არის, მაგრამ ყველა ვარიანტში შეიძლება კიდე უფრო გაძვირდეს რა. ასე რომ ვისაც იარაღი გინდათ, იჩქარეთ, სანამ მთლად ასტრონომიულ ფასებზე არ ასულა. ძალიან მაგარი კაი იარაღია, უკვე ეს დავამუხამე რა. ძალიან სასიამოვნო, ძალიან კარგი. წინ ლულაზე, აი სულ ოდნავ შეთბა, ხუთი ტყვია რო ვისროლე. აი ესაა კომპენსატორი, ეს უფრო იმისთვის აქვს, რომ ავტომატურ იარაღზე რო ისვრით, ავტომატურ ჯერზე, ეს ნახევრად ავტომატურია. ქვემოდან აქვს აი ესეთი დიდი ადგილი, ზემოდან დაჭერილი, ანუ სროლის დროს ავტომატურზე რო კომპენსირება გააკეთოს, ამ შემთხვევაში ეს ჩათვალეთ რომ გინდ ქონია, გინდ არა, ნუ ყველა ვარიანტში რაღაც ფუნქციას ასრულებს, მაგრამ იმ ფუნქციას არა, რაც სინამდვილეში ამას ჭირდება. იარაღი არის, რა ვიცი, ძალიან მაგარი რა. ყველას გისურვებთ ესეთი იარაღი იყიდოთ. აი ესეთი კაი შეჯგუფულობა ქონდა. აი იმითი დავამსავლებ ამ ძალიან.